კახეთში მოსახლეობის ნაწილს ჰუმანიტარული დახმარების მიმართ პრეტენზიები აქვს. ტიქიი დაზარალებულ გურჯანელთა ნაწილი ამბობს, რომ სასურსათო პროდუქტებს ვერ იღებს. ადგილობრივების განმარტებით სასურსათო პაკეტი, ანუ 2 ტომარა ფქვილი, 10 კილოგრამი შაქარი და 3 ლიტრი ზეთი მოსახლეობას არა ოჯახების, არამედ საცხოვრებელი სახლების მიხედვით ურიგდება. მე თალკე ვცხოვრობ, მაგალითად ერთშენობაში ვარ, ერთშენობაში ვცხოვრობ, მაგრამ მე ჩემ შვილს აუნაძღაურებს, მე არაფერი არ მამცეს. არაფერი და რა ვიცი, ეხლა არ ზეთი მამცეს, არ ფქვილი მამცეს, არ წესოკი მამცეს, არაფერი არ მოუწია ჯერჯერობიდან. ჯერჯერობითაო დაობდა, რა ვიცი, მე თუ მამცემენ. ამას ნამდვილად ვერ დავეთანხმები, სწორედაც პროდუქტის დარიგება ხდება ოჯახების მიხედვით. ონტაკ იგულისხმა ნამდვილად ცალცალკე ოჯახები და რა ის რომ 90-იან წლებში როდესაც ფორმალურად მოხდა ასე ვთქვათ კომლებად გაყრა, რათა მიიღოთ მეტი სახნავსათესი ფართობი, თუ რეალურად გვაქვს ესეთი ვითარება, რომ შესაძლებელია ორი ოჯახის ხოროდეს ერთ წერქვეშ, ხოროდეს ერთ დიდ სახლში, მაგრამ თუ აქვთ მათეს ცალცალკე შესაძლებლობები, ცალკე მეურნეობა, ცალკე ტერიტორია, რაც ნამდვილად მიგვანიშნებს, რომ აქ არის ორი ცალცალკე ოჯახი და არა ერთი დიდი ოჯახი გაერთიანებული და უბრალოდ ცხოვრობენ სხვადასხვა ოთახებში, აქ დახმარების პრობლემა ნამდვილად არ არის. პირადად მე გამვლილ დღეებში რამოდენიმე ადგილას გავაგზავნე კომისია ამასთან დაკავშირებით, რომ ადგილზე შეესწავლოთ ვითარება და შესაბამისად იქნა მიღებული გადაწყვეტლება. ანუ აქ სახლზე არ არის საუბარი, აქ არის ზუსტადაც ოჯახებზე საუბარი. ოღონდ ეს ოჯახი არ უნდა იყოს ხელოვნურად გაყრილი, როგორც მოხდა 90-იან წლებში.